საქართველოს წამყვანი დეველოპერული კომპანიები, ნუ ყველამ იცით, არქის შესახებ და ასევე საერთაშორისო გამოცდილების მქონე დეველოპერული კომპანია Next-ის შესახებ, მსოფლიოში ცნობილ სასტუმრო ბრენდ Swissôtel-ი შავი ზღვის სანაპიროზე, ქობულეთში პრემიუმ კლასის სასტუმრო რეზიდენციულ კომპლექსს ერთობლივად უყრიან საფუძველს. კომპლექსის არქიტექტურულ გეგმარებაზე არც მეტი ნაკლები Chapman Taylor-ის მადრიდის ოფისმა იმუშავა. მათი ხელმძღვანელი ასევე იმყოფებოდა გუშინ პრეზენტაციაზე. პროექტი ქობულეთის საკურორტო ზონაში უნიკალურ დასასვენებელ სივრცეს შექმნის და მისი მთავარი უპირატესობა ყველა აპარტამენტიდან ზღვის ხედებია, ხოლო კონცეფცია ბუნებრივ ლანდშაფტთან ჰარმონიულ ინტეგრაციას ეფუძნება. პროექტის დაფინანსებაში ჩართულია TBC. კომპლექსის საინვესტიციო მოცულობა, მეგობრებო, 300 მილიონ დოლარს შეადგენს და პროექტი სამ მონუმენტურ შენობას მოიცავს და გააერთიანებს სასტუმროს, საცხოვრებელ და ასევე საინვესტიციო აპარტამენტებს. შიდა გარე საცურაო აუზებს, კომპლექსში ასევე იქნება საკონფერენციო სივრცეები, ლობი, ლაუნჯი, ბარი, იტალიური რესტორანი, კაზინო, 2500 კვადრატულ მეტრზე ფართობის ფიტნეს ცენტრი, სპა ცალკე გამაჯანსაღებელი ცენტრი და უამრავი საბავშვო გასართობი სივრცე. ყველაფერი დანარჩენისთვის ვნახოთ ნინი გიგიშვილის და რატი კაციტაძის მიერ მომზადებული ვიდეო ისტორია ქობულეთიდან. წამყვანი დეველოპერული კომპანია არქი, საერთაშორისო გამოცდილების მქონე დეველოპერი Next-ი და მსოფლიოში ცნობილი სასტუმრო ბრენდი Swissôtel-ი შავი ზღვის სანაპიროზე ქობულეთში პრემიუმ კლასის სასტუმრო რეზიდენციულ კომპლექსს აშენებენ. Swissôtel Kobuleti Beach Resort-ი იქნება ერთ-ერთი ფლაგმანური Swissôtel-ი. ჩვენ Swissôtel-ში ქობულეთში იქნება 3000 კვადრატულზე მეტი სპა და ველნესი, იქნება ბავშვთა გასართობი სივრცეები, იქნება ორი შიდა აუზი 25 მეტრიანი, ორი ღია აუზი, ძალიან დიდი აუზი, ეგრეთ წოდებული Infinity აუზი, რომლითაც მთელი ხედით ისიამოვნებთ. იქნება ექვსი რესტორანი და ბარი და კაფე და რესტორანი, რომლებიც დამსვენებლებს მოემსახურება და იქნება ბავშვთა გასართობი სივრცეები, ყველაფერი რაც კი შეიძლება კურორტული დასვენებისთვის იყოს საჭირო და ეს იქნება ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური და კარგი კურორტი, რაც კი აშენებულა ჩვენს ქვეყანაში და ამ ყველაფერში ჩვენ გეგმავთ და დაგეგმილი გვაქვს, რომ 300 მილიონამდე დოლარის ინვესტიცია განხორციელდეს. მჯერა, რომ ქობულეთის განვითარების ახალი ეტაპი დაიწყება ამ პროექტით. ჩვენ არქისთან ერთად მოვიზიდავთ ძალიან ბევრ ტურისტს, მაღალ გადამხდელიანურიან ტურისტებს და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო, ვინც ამ პროექტის განხორციელების იდეაში მხარი დაგვიჭირა. 300 მილიონიანი საინვესტიციო პროექტით კომპანიები ერთ-ერთ ყველაზე ცნობილ ლოკაციაზე, სასტუმრო ინტურისტის ისტორიული ადგილის გაცოცხლებას გეგმავენ. ქობულეთში Swissôtel ქობულეთი Beach Resort-ის მშენებლობა დაიწყება, მისი დაწყება კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ჩვენი საინვესტიციო გარემო არის სტაბილური, პროგნოზირებადი და არის, რა თქმა უნდა, მიმზიდველი ინვესტორებისთვის. ჩვენს ქვეყანაში ზოგადად ტურიზმის ზრდა პირდაპირ აისახება უძრავი ქონების ბაზრის განვითარებაზე. ამ ფონზე ჩვენ ვხედავთ სრულიად ახალ დინამიკას, განვითარების პროცესი სულ უფრო მეტად მოიცავს ზღვისპირა რეგიონებს, რაც არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ბუნებრივია ქვეყნის თანაბარი განვითარებისთვის. დღეს უკვე ჩვენი სანაპირო ზოლი იქცა ახალი შესაძლებლობების სივრცედ იმ პროექტებისთვის, რომლებიც უმაღლესი კლასის სტუმარმასპინძლობას, დასვენებას და საინვესტიციო ღირებულებას ერთ კონცეფციაში აერთიანებს. 300 მილიონი დოლარის ინვესტიცია. ეს არის უმნიშვნელოვანესი გადაწყვეტილება ზოგადად აჭარის რეგიონისთვის, განსაკუთრებით მისასალმებელია, რომ ეს იქნება მულტი, ასე ვთქვათ, ფუნქციური კომპლექსი, განთავსების ობიექტები, ისევე როგორც საცხოვრებელი სივრცეები და რა თქმა უნდა, ასეთი მნიშვნელოვანი და მაღალი კლასის ბრენდის შემოსვლა თავის მხრივ ხელს შეუწყობს აჭარის ტურისტული პოტენციალის და ტურისტული სერვისების გაუმჯობესებას, ისევე როგორც მომსახურების ხარისხის ზრდას. მნიშვნელოვანია პროექტის ფარგლებში ადგილობრივების დასაქმდებიან და მათ შორის მშენებლობის პერიოდში, ისევე როგორც ოპერირების პერიოდში 500-ზე მეტი ადამიანი იქნება დასაქმებული. ჩეპმენ ტეილორის მადრიდის ოფისის მიერ დაგეგმილმა პროექტმა შავი ზღვის სანაპიროზე გამორჩეული საკურორტო სივრცე უნდა შექმნას. როგორც ინვესტორები განმარტავენ, დიზაინის შერჩევა საგანგებოდ მოხდა. იახტების სილუეტით შთაგონებული არქიტექტურა სანაპირო ზოლზე ამომავალი სამი იალქნის ფორმისაა, რომელიც მოიცავს და გააერთიანებს სასტუმროს, საცხოვრებელ და საინვესტიციო აპარტამენტებს შიდა და გარე საცურაო აუზებს. First of all, I'm. ჩემთვის დიდი პატივია დღეს აქ ვიყო და მონაწილეობა მივიღო Swissôtel ქობულეთ რეზორტის ამ მასშტაბური პროექტის დაწყებაში, რომელსაც არქი გრუპთან პარტნიორობით ვახორციელებთ. მჯერა, რომ პროექტი მნიშვნელოვანი ეტაპი იქნება საქართველოს როგორც საერთაშორისო ტურისტული და საკურორტო მიმართულების კიდევ უფრო მეტად წარმოჩენაში. დარწმუნებული ვარ, რომ ეს იქნება ერთ-ერთი საუკეთესო სასტუმრო საქართველოში და განსაკუთრებით ვამაყობ, რომ ამ პროექტის ნაწილი ვართ. ჩეპმან თეილორისთვის მთავარია ადამიანზე მორგებული სივრცეების შექმნა. ისეთი გარემოსი, რომელიც ჰარმონიულად ერწყმის ადგილს, ბუნებას და პასუხისმგებლიანად ეკიდება გარემოს. ამ გამორჩეულ ლოკაციაზე, სადაც ზღვა და ულამაზესი ლანდშაფტი ერთმანეთს ხვდება, ველოდებით პროექტის განხორციელებას, რომელიც ადამიანებსა და ოჯახებს ცხოვრების, დასვენების და ახალი გამოცდილების შესაძლებლობას შესთავაზებს. გვჯერა, რომ რამდენიმე წელიწადში ეს ადგილი სიცოცხლით აივსება და პროექტი რეგიონის ყველაზე წარმატებულ განვითარებად სივრცედ იქცევა. სამი ვნის გამართული პრეზენტაციით პროექტი ოფიციალურად დაანონსდა და გაყიდვები დაიწყო. პროექტში 2500-მდე რეზიდენცია და 138 ნომერია გათვალისწინებული, სადაც Swissôtel-მა შავი ზღვის სანაპიროზე საერთაშორისოდ აღიარებული სტუმართმოყვარეობა და მომსახურების სტანდარტები უნდა შემოიტანოს. ჩვენ ხედავთ ეს პროექტი რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენი რეგიონისთვის და ჩვენი ქვეყნისთვის. 300 მილიონი დღეს გაჟღერდა ციფრი. რა თქმა უნდა, მეტი დასაქმებული ადამიანი, მეტი წარმატება რეგიონს, მეტი წარმატება ქობულეთს. აჭარა ყოველთვის მზად არის ინვესტიციებისთვის, მზად არის სტუმართმასპინძლობისათვის და მნიშვნელოვანი პროექტების განხორციელებისათვის. რაც შეეხება 2500-მდე რეზიდენციას, ბაზარს კომპანიები სხვადასხვა საინვესტიციო ბიუჯეტზე გათვლილ პროექტებს, სტუდიოს ტიპის ფართო ორსაძინებლიან ბინებს და ექსკლუზიურ პენტჰაუსებს შესთავაზებენ.